profesitor jurnalisti magram pevrițlis țin ceni profesiis datoeba momisia imiton rom tkvet smak sferoshi khar da kargat icit ra anazgaureba gvaqs zalien gamichit ertis ra marto kvetni shetsura profesiis shetsvat shemizlea kitkhra ekh tamamats ro daakhlobdavat uri tseli khami aqtsa da sruliad utsxo chemtvis ai scauazreblat ისეთი პროფესია ავირჩიე, რომელსაც აი ადრე სიზმარშიც ვერ ნახავდი, ვერც კი წარმოვიდგენდი. უკვე ბევრი წელია ვარ სტილისტი და ვმუშაობ სალონში. ამდა როდესაც ვიწყებდი, მქონდა მსგავსი პერიოდიც, რომ არ მქონდა გზის ფული, რომ კონკრეტულ ადგილამდე მივსულიყო. უნდა იშრომო თავდაუზოგავად იმისთვის, რომ რაღაცას მიაღწიო იმ ქვეყანაში, სადაც საერთოდ არავინ არ ხარ, არაფერს არ წარმოადგენ, არავის არ აინტერესებს ვინიყავი, რას აკეთებდი, აქ ხარ ნული და ნულიდან იწყებ ცხოვრებას. მე ვარ ლექსო დუჩიძე, ვარ ემიგრანტი ბარსელონიდან. ეს არის ეთუნა ჩემი შვილი. გამარჯობა. მე მქვია ეთუნა დუჩიძე, ბარსელონაში ვცხოვრობ. 10 წელია რაც ემიგრაციაში ვარ და ეთუნა იყო დაახლოებით 2 წელს რო ჩამოვედით. აი ერთ დღეს, როდესაც ხელისუფლება შეიცვალა და რაღაც სხვა მოლოდინები მქონდა, ესე ძალიან ექსპრომტად გადავწყვიტეთ, რომ უნდა წამოსულიყავით დროებით მაინც. 5-ით წამოსვლა, რა თქმა უნდა, ბევრად უფრო რთულია ვიდრე მარტო, მაგრამ ჩემთვის 5-ის დატოვება კიდე უფრო რთული იყო. ამიტომ გადავწყვიტე, რომ თუ უნდა გაგველო რთული გზა, მერჩივნა გაგველო ერთად. მე არ ვარ ის ადამიანი, რომელსაც უყვარს სხვაგან ცხოვრება. გაგზელი, იმიტომ რომ რაღაცა ხვალინდელი დღის შიში აქ არ გაქვს. არ გაქვს იმის შიში, რომ ცუდად გახდე და დარჩე წამლის გარეშე. უფრო სტაბილური ხარ. არც ქონია ესე გეგმაში, რომ ანუ ფიქრი, რომ ხوار დავბრუნდეთ საქართველოში, იმიტომ რომ როდესაც ეხა შვილები და ოჯახით როცა ვართ, აქ საერთოდ ჭაობია, იმიტომ რომ უკან დაბრუნების გზა ფაქტიურად არის მოჭრილი, იმიტომ რომ ბავშვები აქ იზრდებიან. წელს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც საქართველოში ყავდა, ემოციებს ვერ მალავს, იმდენად აღფრთოვანებული დაბრუნდა საქართველოდან. საქართველოში უბრალოდ ხარია. წავიდეთ და ეკვისცა. ეს დროში დროდადი. პატარაობიდან სულ რო გამოირდოდა მაშრუტკა, სულ ამბობდი დედაჩემს, რომ ეგეც გაგვასწრო საქართველოსთან. უფრო წავედი, უფრო მეტი სიტყვები ვისწავლე და მომიკო მიხრა, რომ უფრო კარგად ვლაპარაკობ ახლა. ჩემი ოცნება არის საქართველოში წასვლა. ყოველი დღე თენდება და ყოველი ღამე ღამდება იმაზე ლაპარაკით, რომ როდის უნდა დავბრუნდეთ საქართველოში, რომ რაღაცა პერიოდი სკოლაში სიარული არ უნდა და რაღაცა პერიოდი მითხრა, რომ ისიც მითხრა, რომ დაბალნიშნებს რომ ვისწავლიო, რომ გამომაგდონ მე მაინც სწავლო საქართველოში. და გავოცდით, იმიტომ რომ არ ველოდებოდით ეს ემოციას. ქართველებს ვეთქოდი, რომ ძალიან მიყვარს ყველა და რომ მალე დავბრუნდები.